დღის დაგიბრუნდათ პირდაპირ ეთერში ლადო ტატიშვილი რადიო წამყვანი გახლავთ ჩვენი მესამე ბლოკის სტუმარი მოგესალმებით. როგორც უყვებთ თქვი რა არის რადიო ხმის გარეშე ან ხმა რადიოს გარეშე. ეს კარგი რეფრენია. ზუსტად ამ თემაზე გადავალთ ურბანული ხმაურიდან. და მე მგონია რომ სამი ბლოკი სხვადასხვა სეგმენტს აშიშვლებს ხმისა და ხმაურის და მძვინვარების და შემდეგ. ლადო თქვენ თლიანად ხმის კაცი გახდა. აი რით განსხვავდება თქვენი რადიო ხმა თქვენივე ხმისაგან? თქვენი სასიამოვნო ბარიტონისგან ეს ჩავაწერე. არის რამდენად სასიამოვნოა, იმიტომ რომ მე გამოგიტყდებით მეგობრებო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს, გამოგიტყდებით მეგობრებო, რომ მე ძალიან არ მომწონს ჩემი ხმა. როცა მას ისმენ ხოლმე, ესე ვთქვათ, აი, როგორც თქვენ გარეშე ყურით ხოლმე, ძალიან არ მსიამოვნებს. თუმცა ამას მე ვერ ვატყობ და ვერ ვძნობ, როცა მიმყავს გადაცემა რადიოში, ანუ მიკროფონთან როცა ვარ. მე არ ვიცი ეს რის იმრალია, მაგრამ იქ ვერ აღიქვა ვისი ალბათ როგორც შემდეგ და ხშირად მაინტერესებს ხოლმე სხვების აზრი რომ აი თქვენ როცა ისმენთ ამას როგორ ისევე ნერვებს გიშლით როგორც მე ვიშლის საკუთარი ხმა ნერვებს მაგრამ ნუ გისმენთო და ესე იგი ისე არ გიშლის ნერვებსო ხო ასე პასუხობენ ესე იგი ეს ასე არ არის ამიტომ საკუთარი ხმის ჩემივე შეფასება არ გამომივა არანაირად იმიტომ რომ არ ვკეკლუცობ გულწრფელად გეუბნებით ძალიან არ მომწონს. აი არსებობს ესეთი ცნება ხმის კოლონიზაცია, როდესაც ხმით ვიფხვრებთ სხვას. და ხმით შეიძლება რომ თქვენ გაქვთ ესეთი ინტენცია სურვილი იმისი რომ ხმით დაიფხვროთ სხვა თუ ცდილობთ როცა მიკროფონთან ხართ. არა მარტო. თუ ამაზე არა გაქვთ. არა მაქვს და გეტყვით არა მარტო, იმიტომ რომ მიკროფონის გარდა კიდევ ძალიან დიდი აუდიტორია სტუდენტები მყავს სხვადასხვა უნივერსიტეტებში, სადაც სხვა გზა არ არის, ესე ვთქვათ, ხმით პირველ რიგში ხარო შედის ადამიანი ხო ზოგიერთი ხან ისე შემოქმედავს ხან ეს ვინ არის ან ზოგიერთი რაღაცას კარგ სიტყვის არ ვიცი მაგრამ ფაქტი ის არის რომ შენ პირველივე ბგერით უნდა აიყვანო აუდიტორია ხელში ეს ეხება რადიოსაც ეს ეხება ტელევიზიასაც ხო ეს ასეა მაგრამ მე მაინც ერთ რამეს დავაკვირდი ხა საკუთარ თავზე არ ვამბობ არ მიიღოთ რომ რაღაცა თავს ვიქებ მაგრამ მე ერთ რამეს დავაკვირდი ბოლო მომენტში რომ ხმის ტემბრი საბოლოო ჯამში არაფერს არ ნიშნავს თუ ამის მიღმა არაფერი არ არის. ანუ მაინც მივდივართ შინაგან სამყაროზე და ინტელექტზე. თუ იმ ხმას არ მოყვება ეს შერითი შეგიძლია დააინტერესო ადამიანს, ის შენი ლამაზი ხავერდოვანი ხმა, კაი ერთი დღე, ორი დღე, მე მეოთხე დღეს მობეზდება, უკვე ნუ გავიგეთ რომ ლამაზი ხმა. იმღერე. ხო, ან იმღერე. თუნდაც ესეც მაგაზად შეიძლება გითხრას რომ კაი გავიგეთ რომ იმის მიღმა რა არის. ხო, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და აი ის რაც თქვენ მკითხეთ, ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ მე ამას ვაანალიზებ ხოლმე, როცა ჩაერთვება ხოლმე მიკროფონი პირველ რიგში და აინთება ის წითელი ნატურა უკვე სულ სხვა ადამიანი ხვდები მობილიზებული ვარ მთელი შინაგანი სამყაროთი იმიტომ რომ მე ხვდები რომ ადამიანი ეხა სადღაცა არის და ჩემი ამ ბგერით ჩემი ხმით მე უნდა გავაკეთო ისე რომ ის ვერ მხედავს მე ხო მე არ ვარ კაშპიროვსკიანი რომ დავდგე და ესეთი რაღაცები ვაკეთო და მოვხიბლო რაღაცა ხო გიპნოზში ჩავაგო არ შემიძლია მხოლოდ და მხოლოდ ვარ აი ჩემს თავთან და ჩემს ხმასთან და იმასთან კიდევ დამოკიდებული რაც უკვე აღვნიშნე როგორ ვარ მე მომზადებული ამა თუ იმ თემის მიმართ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი აი თუ გეცვლებათ ეს ინტონაციები და განწყობა თვითონ ხმის მართვის პროცესში აუდიტორიაში და მიკროფონთან იმიტომ რომ ეს სრულიად განსხვავებული პროცესია როცა ვერ ხედავ ანუ მსმენელს და როცა აი ეს კონტაქტს რასაც ეძახიან თვალით კონტაქტში შედიხარ და კიდე დამხმარე რაღაცა რეცეპტორები გერთვება აქ ყოველთვის მეხმარება ხოლმე რაც შეეხება რადიოს გააჩნია იმ პერიოდს რა პერიოდში იმიტომ რომ დროებსაც ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სულ მაგას ვამბობ იმიტომ რომ რაც ღამე მიმყავს ისე არ მიმყავს დილა ხო იქ ცოტა სხვა რაღაც უნდა შუადღეს კიდე სულ სხვანაირად მიმყავს იმიტომ რომ ეს დილა შენ ერთად უნდა გაიღვიძოს ხო შემართება მიუცი ამ ადამიანებს და სიტყვაზე ვამბობ როცა ჯაზოფრენია მიმყავს და მოგესალმებით ღამებში დობის რაღაცა ჩემო მანებო ასე ვერ საუბრობ ხო ეს ბუნებრივია მაგრამ ფაქტი არის ერთი რომ აი სწორად ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ადამიანისა რომ შეგეძლოს ხმის ცვლა. იქიდან გამომდინე როცა რამდენიმე პროექტი მიყავს რომ არ გავდე საკუთარ თავს ეს ერთი და მეორე ამაში მეხმარება ხოლმე რაც რადიოში შეეხება მუსიკა.
ანუ მე ის მუსიკა ხანდახან კარნახობს, დამთავრდება თქვა კომპოზიცია, როგორ ტონალობაში უნდა გავაგრძელო. ეს თვითონ მოდის, უკვე ამას იცით რა, ეს იმდენად უკვე შენშია, იმიტომ რომ სხვა არის 1 და 2 წელი, რასაც ვაკეთებ, ხო ეს იმდენად შენშია, რომ ეს ასე ხდება, მეცაც გეტყვით, რაოდენ საოცარიც არ უნდა იყოს, არ მინდა ხლა ძალიან ფილოსოფიაში გადავარდე, გადავარდეთ. თუნდაც რატომაც არა, მაგრამ ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ აი ხანდახან გონია რომ ყველაზე დიდი მუსიკა არის მაგალითად, როცა დილით ადრე ავდგები ხოლმე, ну ადრე მეღვიძება, რაც არ უნდა გვიან დავიძინო, ადრე მეღვიძება, პირველი ახლა ისე გამომდის, რა ქვია, ელენე ახვლედიანივით, მაგრამ ну დილას მიყვარს ხატვა, ჩემთან ავალ ხოლმე სახელოსნოში, გამოვიკეტები და აი თუნდაც ყველაფერს, წვანია, წითელია, ყვითელია, ჩააწო ფუნძად, აი ყველაფერს სხვადასხვა ხმა აქვს. ხო არ ვითომ არაფერი ტილოზე უსმევ და ვითომ არაფერი, მაგრამ აი იმის ფუნჯის ტყლაპუნიც კი იმ საღებავში სხვადასხვა ის არის და თუ აღარ ვამბობ არაფერს, რომ კიდე ამას მუსიკა შეეშველება ხოლმე, ასე მგონია რომ ის კარნახობს როგორ რა უნდა მოусვა, ვთქვათ ფუნჯი. კი ბატონო. ჩაიგამცემი ისე შევედით როლში, რომ არჩეულებრივი ჩაია. თქვენ ჩაია. რახმა მიაქვს რადიოს ადამიანებამდე. რახმა, ახლა ბარემ ჩაის დავაზუსტებ კიდე ვიქტორ ნუზაძეს აქ ძალიან სხვა საკითხული მაქვს. დიდი დისკოტანია, ციგნია რადიო დისკურსი ქვია. თქვენს გექნებათ საკითხული. რა თქმა უნდა. ხო და აი იქ ლაპარაკობს ამას სწორედ აი რა ფოტოშოპში თქვენ გექნებოდათ არჩეულებრივი რადიო ხმა მინდა გითხრათ. რადიო ხმა მე სხვა შორის მიმყავდა გადაცემები მწვანე ტალღაზე და გავაკეთე 100 გადაცემა, რომელსაც ერქვა დიატრიბა. კი ბატონო, იმიტომ რომ რაღაც ისეთი მოაქვს, მაგრამ მე ჩემზე რო იყოს ესე ვთქვათ, უფრო აი თქვენი ხმა უხდება საღამოს. აჰა, საღამო ეთერს. ჯერჯერობით ნუ გადამიყვათ რადიო. კი ბატონო, კარგად ვარ. ჯერჯერობით ყავდეს აქ. არა, მაგი არ მიგულს უბრალოდ რადგან ხმაზე და რადიოზე ვსაუბრობ. არ არის მზადჯი. არა. თუ ყავს საქართველოს, თუ ყავს დღეს მსოფლიოს ლევან ლევიტანის ტიპის ხმა. ეს მართლაც უდიდესი ფიგურაა, მინდა ვთქვა. მე არ ვიცი ეს რამდენად ლეგენდაა, მაგრამ ლამაზი ლეგენდაა შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ლევიტანზე იყო ნათქვამი. მე მგონი მოსკოვის პირველი რა ვიღებ, რასაც ვიძამ ლევიტანს ჩამოვიდე ბენიტო. ნამდვილი შესანიშნავია. ხო, ესე იგი რამხელა ძალა ჰქონდა ამ ადამიანს, რომ ჰიტლერსაც შიშის ზარს სცემდა თან. აი ლევიტანი ახსენეთ და ლევიტანის ხმაში ჩვენ შეგვიძლია ამოვიკითხოთ მთელი იმ პერიოდის არა მარტო პოლიტიკური სისტემა, არამედ შეგვიძლია ამოვიკითხოთ მთელი შემოქმედება როგორი იყო, ხო? მას ხმაში ეს სოციალიზმიც ეთყობა, ის მონუმენტალიზმიც ეთყობა ყველაფერი და მე არ მახსოვს რომელ მხატვარს უთხრეს, რომელმაც რაღაცა დახატა და რა თქმა უნდა იმ პერიოდის ესე ვთქვათ კრიტიკოსებმა არ მოიწონეს ეს ყველაფერი და რატომ და როეფერი რო ვერ აუხსნეს, ესეთი რამ უთხრეს, რომ აი ლევიტანის ხმა აკლია თქვენს ნახატსო, ხო? ნუ ყველაფერი ნათქვამი რო ეს ლევიტანი ეს იცით რა დღეს აი რას ნიშნავს სახელმწიფო ხმა? აი ლევიტანის ხმა ეს იყო სახელმწიფო ხმა. აქ მე არ ვიცი რანაირად მოძებნეს როგორ იყო რა იყო საბოლოო ჯამში, მაგრამ ფაქტია რომ მსგავსი ადამიანები, ანუ მსგავსი ხმები, ხო, ნელ-ნელა მიეცა მივიწყებას. მე რა გადავავლე თვალი სხვადასხვა რადიო სტრუქტურებს, სხვადასხვა ქვეყნებში, ყველას ყავდა ვიღაც მსგავსი, რომელიც აი თავის ხმით იყო და გამახსოვრდებოდა ეს ადამიანი, ხო და არავის არ აგერებოდა ხა. პირველად ჩემთვის მაგალითად რადიო ხმა, პირველად ბავშვი რა პატარა რო ვიყავი, სულ არ ვიცოდი რომ მსახიობი იყო ან რამე იყო ეროს მაჯგალაძე. იმიტომ რომ რადიოში სულ მესმოდა ხა. არასდროს არ დამავიწყდება და არამე მერევა არავის. დღეს ცოტა სხვა კულტურა შემოვიდა. სხვა მოდა წამოვიდა თუ შეიძლება ასე ითქვას, რომ აი ესეთი რაღაცა დიქტორულ მონუმენტალ ნენელა ცოტა დავიწყებას მე არ ვიცი ეს კარგია თუ ცუდია, მაგრამ ფაქტია რომ იმდენად სხვაობაა უკვე ეპოქებში, ხო ვითომც არაფერი, ხო აგერ იყო, მაგრამ იმდენად სხვაობაა ეპოქებში, რომ ეს ყველაფერი უკვე რადიოდან ნელ-ნელა დაიკარგა. იცით რა, მე სულ იმას ვამბობ ხოლმე, რომ ადამიანი რადიო წამყვანს მარტო არ უნდა ისმენდეს, არამედ ისე უნდა მიყავდეს გადაცემა, რომ შენ წარმოიდგინო და ხედავდე ამ ადამიანს. მე არ დამავიწყდება ერთს გეტყვით, ახლა ლევიტანზე რო საუბრობთ, აი ესე მოვიყვან კიდე, მაგრამ ლევიტანს რო საუბრობდეთ, ყველას, მათ შორის მეც, ვისაც არ უნახავ, ხო, ვინ გაიხსენებდა, ალბათ წარმოედგინათ, ეს იყო ერთი 5 მეტრიანი კაცი, ბუმბერაზი, სასწაული, ხო? იმიტომ რომ ეს
ქმნი განწყობილებას. ეხლა იმას ვხედავდით, მაგალითად, კარაიანი ვიცით, ნანახი ყავს, მაგრამ სულ რაღაცა 170 იყო სუცი, მაგრამ რო გიდგა ამ პულტთან სადიროჭო ასე გეგონა რომ თელ ორკესტრს ისედგა, რა ქვია, ჭრდილი მისი ბუმბერაზე გეგონება. ასია და მეც ვცდილობ ხოლმე, ამას მე ხა არავის არ ვედრები, რა თქმა უნდა, მაგრამ მე არ დამავიწყდება არასდროს ერთხელ რაღაცა საზოგადოებრივ ტრანსპორტს რაღაცა ხმით მიცნეს, რაც არის ჩემთვის დიდი კომპლიმენტი. დიდი ამბავია. ხო და მე კიდე და რომ შევხეთ კი ვიცოდა და ნუ მივხვდი რომ ცოტა სხვანაირი წარმოვედგინე ამ ხალბატონს სახეზე თანკმაყოფილება რომ ალბათ ნახა და გისმენდა რა საინტერესო ეს მაგრამ რაღაც არ მოეწო რაღაც სხვანაირი წარმოვედგინე იმედები გაუწევ ვერ იმას ვქენი რა ქვია ლევან აი ანტიკურებიდან ცნობილია რომ აი მაგალითად ჰერაკლიტეს ეძახდნენ ტირალახმის პატრონს თქვა დემოკრიტეს მოხარხარეს დიოგენეს საერთოდ ძაღლის ხეფასავით აღიქმებოდა მისი ყვა. აი რადიოში თუ არის ესეთი გრადაციები და თუ აი შეიძლება რომ ლაპარაკობდე, მაგრამ იმის უკან ისმოდეს სიცილი, ან თქვა ლაპარაკობდე და იმის უკან ისმოდეს გმინდვა. ესე აი ეს ფარული კიდევ რაღაცა შეხნაში კი რა თქმა უნდა. აი როგორია ეს? ამაზე გასაგებია რომ ამაზე არ ფიქრობ, თქვენ ჩართული ხართ თვითმფრინავად ამ პროცესში, მაგრამ და შეიძლება რომ საერთოდ ხმაურში გადაიზარდოს, აი იგივე თქვა ხმა და ხმაური, აი რა სინთეზია მე ეს. ერთი რამ შემიძლია ვთქვა, ზოგ შემთხვევაში ხანდახან ხმაური უფრო სასიამოვნო მოსასმენია, ან ვინმეს ხმა. ესეც არის. იმიტომ რომ ნუ ხანდახან ის ხმაური ქმნის შესანიშნავ რაღაცას და ვიღაცის ხმამ შეიძლება ისე გამოგიყვანოს სხობილებიდან, რომ რაღაცა ან თავის ჩამოხჩევა მოგინეს, ან თავის ჩაარტყა რაღაც. ესეთებიც ხდება ხოლმე, ხო? იმიტომ რომ ვიცით ახლა მაგალითად მუსიკალური ის რომ მოვიყვანოთ მაგალითი დღეს შემოვიდა ეს მოდაში რომ აუცილებლად უნდა კიოდე რომ კარგი მომღერალი დაგართქვან, თუმცა ისტორიას თუ გადავალებთ მუსიკალურს თვალს ან ყურს კიდე უფრო იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებსაც საერთოდ არ ქონდათ ესეთი რაღაც სასწაული ვოკალური მონაცემები, მაგრამ ბილი ჰოლიდეებად რჩებოდნენ ისინი და ვერავინ შეედრებოდნენ. ეს ასე ხდება. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რა თქმა უნდა, ესეც არის ერთგვარი ესეც მოდის საუბარში მეც ვცდილობ ხოლმე რომ ეს გავაკონტროლო, იმიტომ რომ გააჩნია რა ამბავს უყვები ადამიანს. რა გინდა განმოცემთ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ დაინახონ რომ ირონიული ის მაქვს მიმიკა სახეზე, ხო? ან რაღაც არ მაქვს ეს. ამიტომ მე ამას ვცდილობ ხოლმე რომ ხმაში გავათამაშო. ეს რომ მიხვდნეს მსმენელი, რომ ეხა მე ამას სერიოზულად კი არ ვამბობ, ცოტა ირონია მოყვება ამას, ან რაღაც მსგავსი. თუ მე ეს გამომივიდა, ეს ნიშნავს რომ ესე იგი წარმატებულად ჩამიტარებია ეთერი. აქაც არის სიცილი პაუზის დაჭერა, მაგრამ ეს პაუზა იმდენი არ უნდა იყოს, რომ ძალიან ესე ვთქვა ჩავიხრელი გაჩნდეს, ხო? იმიტომ რომ რადიოს არ უხდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გვიწევს ჩვენ აი იმის კონტროლი ყველაფრის. მე შეიძლება ითქვას რომ უკვე როგორ არის ხოლმე ეცეთ რაღაცა ესე ცუდი ის არის შედარება კონვეიერებით არის თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ ეს წლებს გამოცდილებას ალბათ მოაქვს თავისით. იყო დრო რომ აი ეს სუფთა მეცნიერულ ფილოსოფიურად უდგებოდი რომ ეხა ასე და მაგრამ ეს უკვე შენშია ყველაფერი. ხო ხვდებით? აი უკვე იცი ის რო აინთება ის წითელი ნატურა, ხო რომ ეთერში ვართ. აბსოლუტურად სულ სხვანაირად გადმოდის. როგორც ტელევიზიას ისევე იქაც აი ეს აი ახლა გავიფიქრე ლევან რამდენად კრიტიკული მსმენელი ხართ რადიოსი აი ახლა ძალიან კარგია რომ დღეს ახალი სახელი დამარქვით მაგრამ მიხარია ზარს ლევანს არ ვერჩი არაფერს შვენიერი სახელია უკაცრავად რამდენად კრიტიკული მსმენელი ხართ რადიოსი და აი შავი ხრელი ახსენეთ და ეს ფობია მე მგონი ბევრ წამყვანს აქვს და ეს სიტყვების აი ეს გრიგალად გადაიქცევა ხოლმე მოედინება ეს სიტყვები რომლების უკანაც ხშირად ყოველთვის არაცხადია, ხშირად არაფერი არ არის და ნუ პაუზების შევსების ეს შიშები. აი თქვენ როგორ უსმენთ ხოლმე, როდის იქცევა რადიო თქვენთვის ხმაურად? ნუ პირველ რიგში კიდევ დაუბრუნდები იმ საკითხს, რომ სხვა რო არ მიწყინოს, ყველაზე კრიტიკულად საკუთარ თავს უყურებ ხოლმე და როგორც თქვი, ჩემი ხმა ძალიან არ მომწონს. რაც შეეხება იმას, რაც თქვენ მკითხეთ, რა თქმა უნდა, აქ არ უნდა გექცეს ეს, რომ რადიო ეხლა და პაუზა ისეთი არ გამომინდოს და რატატატატატატა მიაყოლ ეს საშინელი მოსასმენია. აქ არის სწორედ, იმიტომ რომ ადამიანი ნებისმიერი, რაცაც ოდნავ მაინც შემოქმედების ელფერი დაკრავს, იქ არტისტი უნდა იყო რეჟისორი, ყველაფერი შეყართ ანიკ მიკროფონთან, ხო?
შენ უნდა ცადო ის რომ აი სწორად ის პაუზები ისე დაიჭირო რომ ის არ გაგექცეს ძალიან ან სადაც სწრაფი საუბარია საჭირო რომ უცებ მიაყარო ეს ძირითადად მიწევს ხოლმე როცა საინფორმაციო უნდა გავიდეს და რაღაც სათქმელი დამჭება ხოლმე და მაშინ მივაყარე მაგრამ ნუ ეს არ არის კარგი ფორმა შესაბამისად რა თქმა უნდა რადიო არ არის ის სივრცე, სადაც უნდა ისაუბრო, იმიტომ რომ მხოლოდ უნდა ისაუბრო. და ვიღაცას აჩვენო, რომ აი როგორი სიტყვების მარაგი მაქვს და როგორ შემიძლია რაღაცა სწრაფად რაღაც წინადადება ძალიან მალე ვთქვა, ხო? ეს რა თქმა უნდა ასე არ არის. პირიქით შეიძლება ძალიან მონოტონურად ისაუბრო, მაგრამ ისე რომ პაუზა საერთოდ არ დაიჭირო. ნუ აი საოცარი სივრცეა, ხო და ყველაზე ინტიმური. იმიტომ რომ სულ იმას ვამბობ ხოლმე, რომ ასე მგონია, თან საღამო თუ არა რომ ჩაირთვება ეთერში ხარ ეს მიკროფონი, ეს თან რაღაც ფონად მუსიკა რომ მოგდევს სადღაცა ალბათ ჩემს სმენელს გააჩნია გადაცემას, იქ ალბათ სანთელი უნთია, შამპანურებს დებს, არ ვიცი რაღაც, აბაზანებს იმზადებს, თუ არ ვიცი. ამაზე ფიქრობთ ხოლმე? ბევრ რამეზე ვფიქრობ ზოგადად. ეს ფიქრები მომდის იქიდან გამომდინარეც და როგორც უკვე თქვი რომ სულ სიუჟეტი მაქვს თავში. ანუ ატმოსფეროს ქმნის. ხო, იმიტომ სადღაც იქ. სულ, ცხონერად მე არ შემიძლია, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მე ხომ კიდე ჩემთვის რა თქმა უნდა თუ ვიღაცასაც მოწოს ესეც ძალიან კარგი აქვს, ხანდახან ჩემ ნაწერებში და ხანდახან ჩემ ნახატებში გადაბაგ და სულ სიუჟეტი სულ თავში მაქვს. იმ დროს ვფიქრობ, მაგალითად აი ხა ამდენი ხალხი მისმენს ხო და ვინ რას აკეთებს. აცი აუცილებლად ავანთებს თქვენი გადაცემის სმენის დროს. დაბლოს რა განსხვავება? თუ დრო გვაქვს რა განსხვავება ქალაქის და სოფლის ხმებს შორის? ხმას შორის. ქალაქის და სოფლის ხმას შორის ალბათ ჩემის აზრით განსხვავებაა ფერი. ფერებშია განსხვავება ამ ხმაში. ხმის ფერი. პაუზა. ხმის ფერი. ხმის ფერი და რა გვიქნა ხედავს და ხმის ფერი და ფერის ხმა. ამაზე დავიწყოთ ლაბარაკი. ამაზე გავაკეთეთ. უნდა გავიდეთ განძისკისკენ, მე უნდა გავიდეთ სინესთეზიისკენ და იმისკენ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის თქვენთან სტუმრობა. პირველად შევხვდი ლევან სტუდიაში. ლევან ლადო ტატიშვილს. აი, ლევან ლადო, ესე მიწერია ხოლმე, ვლადიმერ ლადო ტატიშვილი. ეხლა ვლადიმერ ლევან ლადო ტატიშვილი. არა. ჩვენი სტუმარი იყო ლადო ტატიშვილი. რადიო წამყვანს მემშვიდობ, ძალიან დიდი მადლობა ვიყავით დღეს ჩვენთან ერთად. ძალიან საინტერესო საუბარი შედგა მე მგონი და ჩვენ კიდე დავემშვიდობოთ ჩვენ მაყურებელს. ის კოდი ხვალ აუცილებლად გელით ეთერში ვიყურებთ.